ოჯახ ბატონებო და ქალ ბატონებო, როგორც გესმით თქვენი რადიო მიმღებებიდან და როგორც ხედავთ უკვე სოციალური ქსელით, ჩვენ ეთერში ვართ, ჩემი საავტორო გადაცემა არაჩვეულებრივი და ფანტასტიკური სახელით, სახალისო სახელით, მაგრამ სრულიად შემოქმედებითი, ღვინო დუდუკი ქალები, აი დამიდგა დარდები, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ ჩვენთვის, თქვენთვის, მთელი საქართველოსთვის, არამარტო საქართველოსთვის, არამედ მთელი დედამიწისთვის, ვისაც კი ოდესმე გაუგია ქართული მუსიკა, საყვარელი ადამიანი ყავს სტუმრად. ადამიანი, რომელსაც წარდგენა ნამდვილად არ ჭირდება, მე ბედნიერი ვარ და მე ამაყი ვარ, რომ მაესტრო ჩვენთან ერთად არის, ბატონებო და ქალბატონებო, ბესო კალანდაძე ჩვენს ეთერში. როგორ ახართ მაესტრო? ძეთყვიან ქართულად ნოყიერად. ნოყიერად, ძალიან კარგი. მე ვიცი, რომ თქვენ ასე რეგულაციებით იყავით და ასე მთელი ეკიპირებებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და გადავიარეთ, როგორც იქნა, მე მგონი ეს ქარცეღ ცეცხლი და ბოლოსკენ მივდივარ თუ არ ვწვები. ეხლა ასე ვთქვათ, გაზის იმას რო იკეთებდნენ ხოლმე, ეს რესპირატორებს ის არ გამიკეთებია ყოველ შემთხვევაში. არც ზოგი დღეს იმამდე შეშინებული არ ვიყავით ძალიან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სიფრთხილეს თავი არ სტკივა. მე მთავარია მივესალმები ასევე მაყურებელს, მენელს, ბედნიერება რომ ისე მიხდება მაწინაში წარდგომა, თუმცა აი ესეთ შორიდან ასე ვთქვათ ვიზუალურად ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს. მაგრამ გვიყურებს კიდე. აბრა, აბრა, ლაივი გვაქვს მაესტრო, რა. ამას მიმალავთ. რა სლამარაგობთ ჩემო ბატონო. ძალიან კარგი, მაგას რაჯობია. მაგრამ სცენა ყოველ შემთხვევაში, აი სცენაზე როცა გახალდა მაყურებელ დარბაზში, რომ ის სულ სხვა ენერგეტიკა, სულ სხვა რამე. აბსოლუტურად გეთანხმებით, აბსოლუტურად გეთანხმებით, მაგრამ მე მინდა დაგამშვიდოთ თქვენ ბატონებესო და რატო დაგამშვიდოთ, იმიტომ რომ მიახლოებით სადღაც 150,000-200,000 მსმენელამდე გვისმენს. და მაყურებელი, ნუ, ვერე, უფრო მეტი და უფრო მეტი იქნება სოციალურ ქსელში, ხო, ვინც არის და ვინც მოქმედებს სოციალურ ქსელში, ის გვიყურებს. მე ძალიან სუსუ თავიდან ჯერ ისე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩემი თავიდან გამომდინარე, რომ ამხელა ისტორია დაგვიტოვეთ. ეს ერთი. მეორე, ვია 75 და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ფაქტიურად ბესო კალანდაძის გარშემო იყო ყოველთვის. და რას ნიშნავს ეს ყველაფერი? ამხელა პასუხისგებლობა რას ნიშნავს მომავალი თაობისთვის? Ну, რა თქმა უნდა, ძალიან პასუხისგებლობა ძალიან დიდია, თუმცა მე ერთ რამეს დავამატებდი, ჩემი დამსახურება არ იყო ხოლმე, რა თქმა უნდა, ყველა დამსახურება იყო ვია 75 თუ შედგა როგორც კოლექტივი და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ბატონ რობერტ ბარძიმაშვილის. კი ბატონო. დამსახურება, რომელიც სამწუხაროდ ცოცხალი არ არის, დიდი ხანია გარდაიცვალა 2003 წელს, თუმცა დატოვა აუარებელი მარგალიტები, ასე ვთქვათ. და თქვენ წარმოგიდგენთ, აი ორი ვარსკვლავისონე კოლექტივი ჩამოაყალიბა ბატონმა რობერტმა. არავის არ აი არავის არ გაუკეთებია ამდენი რამ. ისეთ გრანდი, სხვა გრანდი არ დავასახელ გვარებს სახელს. არც ერთი სხვა გრანდი, სხვა პიროვნება არ არის ისეთი, რომელსაც ორი ვარსკვლავოსანი კოლექტივი ჩამოეყალიბებინოს. მარტო ერთ-ერთი ადამიანი, ბატონი რობერტ ბარძიმაშვილი. დიდი პატივი. თუმცა მე სხვების, რა თქმა უნდა, იმას ღვაწლს მე არ ვაუფერულებ, ამით უზარმაზარი გრანდები ყავდა სხვადასხვა სფეროში, ფსიქიშვილებზე, ამიშვილებზე არ ვიცახეს. ეს არ ვიცი, ეს ფენომენი სასაული, ხო, სხვა აღარ ჩამორთული უკვე სხვებსაც, იმიტომ ძალიან ბევრი არიან როგორც ადამიანები, ესე კოლექტივები, რომელსაც ასე ვთქვათ წაროშლელი ისტორია აქვს დატოვებული საქართველოსათვის. და მადლობა მათ, მადლობა მათ. უზარმაზარი მადლობა. კი ბატონო. ერთ-ერთი სიმღერა, რომელიც მე რამოდენიმე ხნის თქვენ წინ დაგირეკეთ და გითხარით, რომ ჩვენთან უნდა მობრძანდეთ, თქვენ მითხარით ესეთი რაღაცა, რომ ნუ გავკადნიერდი და გითხარით, რა, ამხელა აუდიტორია არ იქნება, ჩვენი ახალი სტუდია კი იქნება. როგორ მოგწონს სხვადასხვა ჩვენი ახალი? არა, ძალიან კარგია, მშვენიერია, რა თქმა უნდა, ყველა ნერსი ახლეს მივესალმები და მე მიხარია სათოთ, როცა რაღაც კეთდება, სულ არ ვიცნობდი ადამიანს, ბედნიერება, რომ ჩემს ქვეყანაში რაღაცა ხდება და კარგი ხდება და აი თან მითუმეტეს თუ დიზაინი კარგია, სიხვდავია, დახვეწილია, სისუფთავი, კარგი ურთიერთობები აქვს, ამაზე დიდი ბედნიერება რა არის. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, რომ პირველი ხართ თქვენ, პირველი ხართ, ვინც ასე ლენტი გახსნა ფაქტიურად, შეიძლება ითქვას და ჩვენც ბედნიერები ვართ და ფათო ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ პირველი პირველთა შორის უკვე ჩვენ თარმოდი, ჩვენც ხო პირველები ვართ რეიტინგით, გასაკეთებია სივრცეში. ხო, და რო დაგირეკეთ და რო გთხოვეთ, რომ იქნებ ცოცხლა გვიმღერო, თქვა თქვენც ესე გითხარით, რომ კი ბატონო, რა ხან ასე პირველი გადაცემა ფაქტიურად ასე ახალ სტუდიაში და ასე შემდეგ და ჩვენ და თქვენი რჩეული სიმღერა იყო ლურსთვალება ია.
ну мара марто чеме თქვენი სურვილიც იყო ასე თქვა და კი ბატონო როგორ შეიქმნა ეს სიმღერა ა ეს სიმღერა ფოთაშორის კომპოზიტორი არის გია მაჭარაშვილი არჩვენ არ ვიცოდით ეს ამბავი ჩემი მეგობარი ხო საოცრად ნიჭიერი კაცი ფანტასტიკური კი როგორც მუსიკოსი როგორც შემსრულებელი და ასე შე ადამიანი და როგორც ადამიანი მეგობარიც უყო ძალიან ბრწყინვალე კაცია და გია მაჭარაშვილის სიმღერა ტექსტი არის ბატონ უგზარ ერგემლიძის ო რა მაგარია კი ну შემდეგ არანჟირება გავაკეთე ამის ამას ფოთაშორის კონცერტ საკონცერტო პროგრამის დროს ჩართული იყო საკონცერტო პროგრამაში ეს 75-ის პერიოდზე მაგსაუბარი 80-იან წლებში ვასრულებდი სამ სიმღერას ცოცხლად რამდენი ხნის სიმღერა ესე დიდი ხნის არის კი და მადლობა მე მინდა გადაუხადო ბატონ გია მაჭარაშვილს ასევე უგზარ ერგემლიძეს და კოლექტივის წევრებს კიდე ბიჭებს ვინც შეასრულა ჩვენთან ერთად ესე არო არანჟირება თქვენია არანჟირება ჩემია დიახ მაგარია კარგია რომ ჩვენთან ერთად ხარ და ბედნიერება. მე ძალიან მაინტერესებს აი ეს ამხელა ისტორია, რომელიც ჩვენამდე მოვიდა. მაგრამ ეხლაც საქმიანობითაც თქვენ საქმიანობას არ ღალატობთ. მიუხედავად იმისა, რომ პანდემია, მიუხედავად იმისა, რომ ასე დაძაბული სიტუაცია, მე ვიცი, ხმა ჟღერს როგორც არასოდეს, როგორც ახალგაზრდობაში რა, ახლა ხო და აი საიდუმლო ამისი, რომ ჩვენს გავითვალისწინოთ ახალ თაობამ. როგორ გითხრა ახლა, აბა რა ვქნა, ვწtildeო. საიდუმლო არაფერი ისეთი, ნუ სიმართლე რომ გითხრა, მთელი ჩემი ცხოვრება ჯასას ცხოვრებას ვეწეოდი. გასაკუთრებით ახალგაზრდობაში სპორტით ვიყავი დაკავებული. მიუხედავად იმისა, რომ სცენაზეც ვიდებ სპორტსაც საკმაოდ სერიოზულ ყურადღებას ვაქცევდი. და ალბათ ამას შემომინახასო თქვა უფრო და ნუ გენეტიკაც კიდე. მამაჩემი კაი მოქეფე კაცი იყო ხოლმე და პახმელი არიცოდა და არც მე ახალგაზრდობაში ფოთაშორის. ნაბახუსები არა. არა, ეგრე წოდებული ხო პახმელია, არც იმანიცოდა და არც მე ახალგაზრდობაში. ეხლა უკვე ვერიძები რა თქმა უნდა ასაკი მაინც თავისაშობა და ჭკუა რო ასაკი რო გემატება ჭკუა ხო უნდა მოგემატოს ადამიანს. ნუ ანუ ნიტუმეთეს გურულებს ვაგი ჩვენ ანუ იმის გამინდა რომ ახალგაზრდაში ჯანი მქონდა და ტვინი არ გქონდა იმდენ და ახლა ტვინი მაგრამ ჯანი არა ფიდერი და ატვინი ხო უნდა ყოფნიდეს კარგით ბატონო მე მინდა შემდეგი სიმღერა გთხოვოთ რომ ვიგალობოთ ფაქტურა შეიძლება ითქვას კანთიადები კი ბატონო ეს სიმღერა როდი შეიქმნა ეს ფოთაშორის ეს სიმღერა შევასრულე პირველად 80-იან წლების დასაწყისში კომპოზიტორი არის ქალბატონ ნანა დაუშვილი ძალიან კარგი პიროვნება საყვარელი ადამიანი ბევრის პედაგოგი ფოთაშორის ბევრი ახალგაზრდა აღზრდილი მას კარგი პედაგოგი იმიტომ ცოდნე ქალბატონი გემოვნებიანი ჩემი შვილის პედაგოგიც კაცო რა ასე დავსაუცხადია და როგორც პიროვნება ძალიან კარგი ადამიანი მეგობრობთ მე და ქალბატონი ანუ ათეულობით რამდენიმე ათეული წელია და დღესაც მინდა რომ მას წარმატება უსურვი იმიტომ ძალიან ბევრი კარგი საქმეს აკეთებს და ბევრ ახალგაზრდას ზრდის ისეთი როგორც უნდა გემოვნებიანი ადამიანებად აყალიბოს და გემონება თუ არ ხელოვნებაში კი ბატონო მართალია აი გემონება უნდა გაზარდოს კიდე სხვა თაობა შეიძლება არ ბღერის ბევრი მაგრამ როცა ადამიანს ხარისხიან მუსიკას მიაწვდი და ხარისხიან ასე ვთქვათ ხმას ტემპს და ასე შემდეგ ადამიანი კმაყოფილია იმას ეძლევა როგორც ჩვენ გვაქვს ახალგაზრდა მახსოვს დინამო რომ მოიგებდა ხომი ან ნაკრები საქართველოს ხო რამდენიმე წელი ყოფნის ადამიანს არა ახლა შუშრომის უნარიანი ხდები ხალისიანი ხდები უფრო და უფრო და ესეა რა ეს ისეა სხვებიც რასლაბარ გუშინ მე დამობა ჩემს ქონდა ამ თემაზე ეს უარ თქვა არ შევილა არ დღამი არ დამეძინება ესე იგი ფაქტიურად აი ამ სიხარულით 81 წლიდან მოვდივართ 80 ინერციით 81 წლიდან მოვდივარ და სამწუხარო რეალობაა რომ ახლა შედეგი მაგდარგში არა გვაქვს ხო და საკმაოდ დიდი ამბები კი ხდება ფოთაშორის აი მოკროს დინამოს ან 80-იანი წლების აი ზუსტად 90 წლის ჩემპიონთან ევრო თასების და შემდეგ საბჭოთა კავშირის ჩემპიონიც ორჯერ გახდა ხო 62 და 78 წელს აი ამ თაობის ფეხბურთელზე ყველასთან ნათამაშები მაქვს თითქმის 80% კი 80% ფუძალი ეღონდა რა თქმა უნდა მინი ფეხი ეგრეთ წოდებული მინი ფეხბურთი კარგი ბატონო
ტექსტი ვისეკუთვნის ამ სიმღერის? აი ამ სიმღერის ტექსტს ვერ გეტყვი, უცბად ვერ მიხსენებს, იმალე გითხრა. მაგრამ არანჟირება თქვენია როგორც? არანჟირება ჩემია. ოღონდ ირაკლი მეტეშაშვილის ჩაწერილია. ჩონჩხი ჩემი გაკეთებულია თვითონ აი სტრუქტურა, ჰარმონიის, ჰარმონიული ხაზი, სტრუქტურა თავად სიმღერის, მაგრამ მე დავწერე არანჟირება, ნოტები გადავეცი, ყველაფერი რაც საჭირო და ირაკლი ჩაწერა მეტეშაშვილმა, წინოლე დიდებული მუსიკოსია და საოცარი მადლობა მას. მოვიკითხავ აქედან ირაკლის ფანტასტიკური მუსიკოსი. თან შეალამაზა თავისი ლამაზი ხმებით, აღაც ტემბრალური. ასე რომ ორივე ვარ არანჟირების ავტორი, ესე უფრო სწორი იქნება. კი ბატონო, უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, მაესტრო, რომ მობრძანდით ჩვენთან ერთად ხართ. ახალი სტუდია შეგვიფასეთ, გვითხარით რომ ძალიან კარგია და გემოვნებით არის გაკეთებული და მე პატარა სიურპრიზი მაქვს თქვენთვის თუ დამთავრდნებას. კი ბატონო, პირველ რიგში მეც მადლობას მოგიხდით მოწვევისათვის. დიდი ბენერება ჩვენთვის თქვენს ახალ სტუდიაში ყოფნა. სხვათა შორის მე მინდა გითხრათ ბატონო ესო რომ ესე იგი მეორედ ხართ ჩემთან სტუდიაში. ჩემს გადაცემაში. კი, თქვენს გადაცემაში. მეორედ ხართ და პირველად იყავით 1-5 წლის უკან თუ არ ვწდები. შეიძლება უფრო ადრეც. უფრო ადრეც, იმიტომ რომ იწხებ და თამუნასთან. კი, კი, კი. არა, არა, ჩემ გადაცემაში იყავით. ა, თქვენში კი ბატონო, ხო მე თორე მე უფრო ადრე ვიყავი მეთქი. ხო, თამუნასთან და ასე რომ ფაქტურად გაორდა, მაგრამ მე გასამდება კიდეც კაცო. გასამდება. მაშ ასე სიურპრიზი რაში გამოიხატება? ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს და კომენტარები მინდა წაგეკითხოთ თუ შეიძლება. თქვენთვის მოულოდნელი ეს არ იქნება. ესე იგი ღმერთმა გაგიმარჯოთ, არ დაიდარდო ესეთი ადამიანი რომ მოიყვანეთ თქვენთან სტუმრად. გაიხარეთ ბატონო ბესო. ჩემი ახალგაზრდობა გამახსენდა. რაღა ახალგაზრდობა ეს კაც იყო, არის და იქნება. ღმერთი ხო არა ვარ კაცო. არა, ნუ ახლა ესე კომენტარი ესე მაგარი კაცია, მაგარი მომღერალიც. ბატონო ბესო, იხარეთ, იმრავლეთ. ნუ გულების ენ რაოდენობა. ძირითადად ქალბატონები მიმაპატიდე ხა. ასეა და მოკალე თუ გინდა. ხო, ქალბატონების, რა ვიცი, ბატონებიც წერენ, რომ ამ კაცთან კეიფი ერთ სიამოვნება, არ ვიცი, ეთყობა და კეიფარია თქვენთან ერთად და ასე შემდეგ. და გემრიელი ლუკმა, ბატონო ბესო. თქვენ ჩვენთან ესეთი ორი ძალიან გემრიელი სიურპრიზი მოიტანეთ ცოცხალი შესრულების სახით, რა თქმა უნდა, და ესეთი ლამაზი სიმღერა, რომელიც 1-8 წლის უკან ჩაიწერა, მაგრამ ეხა მოაღწია ჩვენამდე ამ სიმღერაზე ვისაუბროთ. ჩვენთან არ გაჟღერებულა უბრალოდ. კი ბატონო, ჩვენთან არ გაჟღერებულა ჩემი ნახატი თქვენი შესრულებით. ნუგზარ ერგემლიძეა ამ ტექსტისა და სიმღერის ავტორი, არანჟირების ავტორი მისი ვაჟიშვილი გიორგი ერგემლიძე. მადლობა ორთავეს ამ ლამაზი სიმღერისთვის. სად ჩაიწერა, რომ სტუდიაში ხوار გახსოვთ? ეს ნუგზარისთან, უბრალოდ გიორგის სტუდიაში ერგემლიძის, ნუგზარის შვილს თავად ჰქონდა სტუდია, აქვს და ამჟამადაც აქვს და ასე ვთქვათ არანჟირება გააკეთა და შემდეგ იქ ჩავწერეთ მის სტუდიაში. 8 წლის უკან გაკეთებული ნამუშევარი, შექმნილი ნამუშევარი. დაახლოებით 8 თვე შეიძლება 7 წელი, არ ვიცით, ნუ ყოველ შემთხვევაში ეს არ არის ძალიან ძველი, არცლათ ახალი არ არის, ყოველ შემთხვევაში თქვენ სტუდი, თქვენს ეთერში პირველად უნდა გაჟღერდეს ამჟამად. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ, უღრმესი მადლობა, რომ აი როგორც ჩვენი მეზობელი ქვეყნის წარმომადგენელი ნაკანიე. მე მადლობას უხდი მსმენელებს ყველას იმ სიყვარულისათვის, სითბოსათვის. მე მინდა ასევე მათ ყველას უსურო აი ამ ძნელბედობის ჟამს, ყველას უსურო რომ სიყვარული გაუწილადონ ერთმანეთს. აი ვთხოვო, რომ რაც მეტი სიყვარული სითხო იქნება, ნუ იქნებით აგრესიულები ერთმანეთის მიმართ და რაღაც აი ამით მაინც ერთმანეთს ხარში დაუდგეთ და ალბათ უფრო იულად გადავიტანთ ბევრ რაღაცას. მინდა ყველას ბედნიერება უსურო და ღირსება და ჯანმრთელობა თითქოს სიცოცხლე. მიხარეთ და იბედნიერებთ. ძალიან დიდი მადლობა მომბრძანებისთვის, რომ მოიცალეთ და მოხვედით. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი საქმე გაქვთ. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმ ორი არაჩვეულებრი, აი უბადლო, იმას გასწორებაც არ ჭირდება. არც ხმის დაწევა, არც ხმის აწევა, არც ერთ სიმღერას და აი ახალი ჩვენი თქვენი ნამუშევარი, ჩემი ნახატი, ბესო კალანდაძე, ბატონებო და ქალბატონებო, ნუგზარ ერგემლიძის ტექსტი და მუსიკა ჩაიწერა გიო ერგემლიძესთან არაჩვეულებრივ სტუდიაში და ჩვენამდეც მოვიდა ეს სიმღერა, ასე რომ მოისმინეთ, შეიყვარეთ, ითხოვეთ და აუცილებლად შეგისრულდებათ თხოვნების ფარგლებში. ჩვენთან სამჯერ არის დღეში თხოვნები და არ არსებობს, რომ ეს სიმღერა როგორც ლიანებმა მოიპოვა უკვე თავისი სახელი და ლიანები ჩვენთან ცოტა გვიან მოვიდა, ასე იქნება ამ სიმღერის ამბავიც. დიდი მადლობა, ჩვენთან სტუმრად მაესტრო ბესო კალანდაძე იყო. იხარეთ, იმრავლე.
მოგიყვებით, ჯამრთელობა ქონოდეთ და სიკეთით იყავით. ბატონებო და ქალბატონებო, ეთერში იყო ლაშა რამიშვილი, თქვენ უსმენთ ჩემს ავტორო გადაცემას, ეს პირობიტი სახელი ღინო დუდუკი ქალები და ესეთი სრული შემოქმედებითი ესეთი მოწოდებით ჩვენთან სტუმრად იყო მაესტრო ფესო გალანდაძე.